მოგესალმებით. ერთი კითხვა მაქვს. ამ დღეებში მეგობარს აქ წვეულება და რა მაინტერესებს. ცივების მერე ცხელს რო შემოიტანენ, აი ამ შუალედში პირბადე უნდა გვეკეთოს? ეს მარტივი ლოგიკა, ძალიან მარტივი წესები. მოგესალმებით, მე ვარ ოლი კოკობახიძე, პროფესიით ვარ იურისტი, თუმცა გარდა იურისპრუდენციისა გახლავართ მსახიობ მოცეკვავე და ანსამბლ დაისის ქორეოგრაფი. მოგესალმებით, მე ვარ ფრიდონ ლაბერიძე, ვარ 30 წლის, მოქმედი მოცეკვავე მსახიობიურ ანსამბლს თავის, პროფესიით ქორეოგრაფი. მე და ფრიდონი ვართ ერთმანეთის მეგობრები, ერთად ვასწავლით ბავშვებს ქართულ ცეკვას ტელესკოლაში და აქ წამოსვლის იდეა სიმართლე გითხრათ იყო ჩემი და ვფიქრობ, რომ ორივენი ვართ აზარტულები. მაინც დამითანხმე, ხო? Ну, მართლაცოდ ცოტას ნერვიულობ, მაგრამ რა ვიცი, იმედია ბევრს მოვიგებ. ნახოთ. დავიწყოთ. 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 გამარჯობა. მოგესალმებით. როგორ ხართ? რა გიშავს, მადლობა. მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან. ირიქით, უღრმესი მადლობა. სულ მალე ვითამაშებთ. მოუთმენლად ველით. კი, როგორი ნანახი გვაქვს? ვითამაშია? კი, ნანახი მაქვს და ესე ტელევიზორიდან ვადევნებ, კი. ჩართულ ხარ? ჩართულ ვარ. მეგი ფიქრია რომ ნამდვილად თუ ფიქრობ რომ არც ისეთი მარტივია. სახლიდანაც? ხშირ შემთხვევაში მარტივია, მაგრამ ხშირ შემთხვევაში არა. კვეცკეთ? მეც რო უყურებ ხოლმე, ნუ ხშირ შემთხვევაში ვიცნობ რაღაცებს, მაგრამ აი ძახი ამათ რა მოუვიდათ, როგორ ველი ხო? ეხლა მოყვედი, ნახოთ რა მოუვიდათ. ეხლა უკვე არის. ნახოთ, ჩვენ რა მოგვივა. მოდი ეს პირველი რაუნდი ვითამაშოთ და მე რე უკვე ვიმშილოთ ცოტა სერიოზულ ილეთებზე. ხო? გადავიდეთ. მზად ხართ ამისთვის? მზად ხარ? კი, მზად. კი. ძალიან კარგი. მაშინ ასე ვიწყებთ პირველი რაუნდის თამაშს. პირველი რაუნდის სათამაშო დაფაა თქვენს წინაშე ველი ციფრს. მოდი პირველი გავხსნათ. გავხსნათ პირველი. ანტიკვარი. ანტიკვარი. პასუხი ანტიკვარი. პასუხი ანტიკვარული. ნამდვილად, კარგი იყო. მეორე გავხსნათ. მე როგორი ტემპი უჭირავთ, რითმი. ვაშლი, აქეთ გვაქვს ეს რა არის? რაღაც ჟანგი, წითელი? პასუხია ჯამი, არა. ჯამთან ახლო ვართ თითქოს. პასუხია. მოდი შემდეგი გავხსნათ. შემდეგზე გადავიდეთ, რომელი? მესამე? მესამე გავხსნათ. ცრემლი გარდაცვალება, აქეთ ცრემლი გარდაცვალება და უკვე პასუხი უნდა ითქვას. კი, ცრემლი გარდაცვალება. გლობა, პასუხია გლობა. არის ნამდვილად. მეოთხე გავხსნათ. აქეთ გვაქვს თვითმფრინავი, აქეთ აქეთაც თვითმფრინავი. აქეთაც თვითმფრინავი, რა გაკეთდა? ძველები რაღაცა. ძველი აქ შემდეგი. პი არა, შემდეგი პილოტიც არის. კაი. აი იყო იქ. შემდე? შემდეგი გავხსნათ მეხუთე. მეხუთე კი ბატონო. ხიდი, ხიდი, გვირაბი, არა, ვიწრო, პასუხია ვიწრო. ნამდვილად ორივე იყო ვიწრო. შემდეგი გავხსნათ მეექვსე. მეშვიდე თემოსმერე მივიდეთ. მეშვიდე. ბაწარი, პასუხია ბაწარი, არა. პასუხია დაკი, არა, რაღაც აქეთ ტარზანია და ჩამოკიდებული აქეთ რაღაც ბაწართან უნდა იყოს კავშირში. კაი, გადავიდეთ. გადავიდეთ შემდეგზე. სახელი უნდა მოუძებნოთ უბრალოდ. მეშვიდე ვნახოთ. მეშვიდე. აქეთ არის ბეჭედი. ბეჭედების მბრძანებელი გვაქვს, აქ გვაქვს ხმალი. აქ გვაქვს ხმალი, კი ბატონო. ხმალი. კარგი. შემდეგი? შემდეგი დავუბრუნდეთ. შემდეგი იყოს მეცხრე გვაქვს ახალი და მერვე. მეორეს დავუბრუნდეთ. არ ვინ ახლები? ახ ახალი. მერვე ნახოთ არ გვაქვს. მერვე. აქეთ გვაქვს ძაღლი, ვეტერინ, პასუხია ვეტერინარი. ნამდვილად? ბატონო, მეცხრე ვნახოთ. მეცხრე ვნახოთ. ქანდაკება, აქ გვაქვს აქ გვაქვს ზე, აქ გვაქვს არა, პასუხია ტორსი.
ნამდვილად კარგი იყო, მივედით პასუხამდე, აბა ახლა რომ დაუბრუნდეთ. მოდი მეორეს დაუბრუნდეთ. მეორეს დაუბრუნდეთ, კი ბატონო, მეორე. აქ ჩირი, პასუხია ჩირი. არა. არა, პასუხია ჯემი. პასუხია ვაშლი გვაქვს, აქ გვაქვს. ჯემი, პასუხი ჯემი. ჯემი, პასუხი თქვა, მაგრამ არა. არა, პასუხია. პასუხია. 120 ლარია პასუხი ამ რაუნდის ბოლოს. დაგჭირა რაღაც შეკითხები ძალიან მარტივად გადავლახეთ თავიდან თითქოს. მერე ცოტა რაღაცა გაჭირდა და ეს რუბრიკა არის მაგისთვის, რომ მოდი აბა ნახოთ რა ლოგიკით იყო შეგენილი ეს კითხვები, რომ მეორე რაუნდში ეს აღარ დაგვემართოს. ნახოთ. რამდენი ფიქრეთ ამაზე? ჭირიც თქვა, ჯემიც თქვა, წითელიც თქვა, ჟანგიც თქვა, მაგრამ პასუხი სინამდვილეში არის? ნახოთ. ძირი? ძირი, ანუ ქვაბის ძირი და ერთი ძირი. ო, ეს საკმაოდ რთული შეკითხვა ყოფილა. აი ეს პასუხი არის. აა, რა მარტივი ყოფილა. მხოლოდ წარწერა ყოფილა, ბა, ხანდახან ისეთი მარტივია, რომ ბრაზდები კიდევაც საკუთარ თავს. აი ეს მაინტერესებს ახლა. პილოტი, კაც პილოტი. ნახოთ. კაპიტანი ანუ პროფესიული და ბიპლანი. ბიპლანი ქვია ესეთი ორფრთიან. უნდა ჩავიზოთ რა. აქ ძალიან ახლო იყავი პასუხთან. რაზია დაკიდული? ბაწარი. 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 სახელი? საქმეს ბაგაშია. თოკი, ბაწარი. ბაგი. ბაგი. 120 ლარი გვაქვს პირველი რაუნდის ბოლოს. მე მგონი ალებში მუღამი გასაგებია, ხო? უფრო სერიოზული მეორე რაუნდი გველოდება წინ. სადვარ? სადვარ. კი, კი, კი. მეორე რაუნდი. ძალიან კარგი. მაშ ასე ვიწყებთ მეორე რაუნდის თამაშს. მეორე რაუნდის სათამაშო დაფაა თქვენს წინაშე. ისევ უპირველეს იგივე პრინციპით. ისევ იგივე პრინციპით პირველიდან და შემდეგ. პირველი. დავიწყოთ პირველი. აქეთ არის Big Ben-ი, აქეთ არის Burgess-ის მექანიკური. პასუხია მექანიკური. არის ნამდვილად. აი რა კარგად მიხვედი. პასუხი. მეორე. აქეთ არის ტბა ღრმული. პასუხია ღრმული. ნამდვილად და გაორმაგდა თქვენი თანხა, იმიტომ რომ გაორმაგება იყო. რომელი? შემდეგი მესამე. აჰა. ეს არის ნოტების დასადები, ეს არის. დირიჟორი, პასუხი დირიჟორი. დირიჟორი. კარგია. სამი ძორი პასუხი აქვს უკვე, მეოთხე ვნახოთ. მე ნოტები, დრამა, თეატრი, მუსიკა, მუსკომედია. პასუხია თითქვი ხო? პასუხია მუსკომედია, არა, პასუხია. მოდი შემდეგ ის გადავიდეთ. შემდეგ გადავიდეთ, კი ბატონო, მე ხუთე უნდა ნახოთ. მე ხუთე აქ არის ლორი, აქ შებოლილი და დამარი დამარილებული, პასუხია დამარილებული. ნამდვილად. ოჩა ხო რა. აა მე ექვსე. მე უნდა ვიკითხოთ ლუდი თუ უყვა. ყოფნა შექსპირი, მსახიობი, დრამა, თეატრი, თუბი შექსპირია. პიესა არა. შემდეგზე გადავიდეთ. შემდეგზე გადავიდეთ, ახლო ხართ ისე მინდა გითხრათ, მე შევიდე ვნახოთ. მე შევიდე ვნახოთ. ეს არის ხაშლამა, ეს არის სამზარეულოს იარაღები რა შეიძლება იყოს. ხორცი, მოსარები, მომზადება, არა, აქეთ არის ერთმანეთი, ამორეა. შემდეგი ბარემ გავიაროთ რომ 5 მინიმუმი გქონდეს. კი ბატონო, მერვე ვნახოთ. მერვე. აქეთ არის ყიდვა, ბაზარ, გამოწერა. პასუხია გამოწერა? არა, პასუხია ვაჭრობა. პასუხია ვაჭრობა. ნამდვილად, მინიმუმი უკვე შესრულებული გაქვს. თუმცა ვაგრძელებთ თანხმდებას. ეს რა ვნახოთ ახალია? აი ეს არის ტანგო, არგე ტანგო, პასუხია ტანგო. ეო, ეს დაეთყო რა კითხვაც იყო, რომელს დაუბრუნდი? მე აი, ასე გვაქვს პიესა, შექსპირი, აქ მსახიობი, თეატრი. კი ბატონო, ყველაფერი თქვენ იმისგან. ყოფნა არ ყოფნა საკითხავია ეს არის. აი, აქედან უკვე პასუხი რა არის? თანეს ყოფნა არ ყოფნა. წარმოდგენა, პასუხი წარმოდგენა. არა, პასუხია მონოლოგი, პასუხია მონოლოგი.
არის ნამდვილად მონოლოგი. გადავიდე ჩემდე გზე, რომ შემოდი. მოდი, მეოთხე იყოს. მეოთხე კი ბატონო. აქ არის, აქ გვაქვს მუსიკა, მიუზიკლი, პასუხი მიუზიკლი. ნამდვილად სადმოასწრო ბოლო. ოჩა. 705 ლარი. მეორე რაუნდის ბოლოს ჩემი კომპლიმენტები. ბოლო კითხვაზე განსაკუთრებით, აი ესე უკვე წასული ამოიღო ესე ვთქვათ, მაგრამ ეს რუბრიკა მაინც გვაქვს. ნახოთ ახლა ეს რუბრიკა. ეს არის სამზარეულოს. და ის რა ქვია? მოსარევი რაღაცა. კაფქირი. ოცა კაფი. კი, ნამდვილად. ეს ერთი კითხვა იყო დარჩენილი. 705 ლარი გაქვს მეორე რაუნდის ბოლოს. მაქვს შეკითხვა. მაინტერესებს მესამე რაუნდზე რა სიტყვით? მანძელებს ხო? გავაქცევა. რატო სიცილით? კარგია, პირიქით, ესეთი განწყობით ძალიან კარგია. თამაშობთ მესამე რაუნდს. თამაშობთ მესამე რაუნდს. ძალიან კარგი. ვემზადებით და ვიწყებთ მესამე რაუნდის თამაშს. აცაბა, გონება და აცაბა. მესამე რაუნდის სათამაშო დაფა თქვენს წინაშე და უკვე პირველით ვიწყებ? ისე ვიგე პრინციპით. რა თქმა უნდა, პირველი. აქეთ გვაქვს ჭური, აქეთ არის ჭურს რო აფარებენ, რა ქვია? თიხა, არა, პასუხია თიხა, არა. აქეთ არის დაღვინება, აქეთ აქეთ ცოტა ვერაღი ხო თქვენ გონი რა. ეს არის, გადავიდეთ შემდეგ მეორე. მეორე ვნახოთ. აქეთ არის ლავა, პასუხია ლავა. ლავა. პასუხია ვულკანი, ლავა, აქ არის მინა, საკეთებს ხო რაღაცა? მინა, პასუხია მინა, შუშა. მინა არის პასუხი, ძალიან კარგი. გადავიდე ჩემდეგზე, მესამე. მესამე. ოხ, აქ გვაქვს ვირუსი, პასუხია ვირუსი, პასუხია არა, პასუხია აუ ამ კაცის დანახაზე კორონა ახსენდება სულ. პასუხია. აქეთ რა არის? აქეთ არის მოლეკული პატარა სხივები. ხო, გადავიდეთ ჩემს. გადავიდეთ ჩემს. გადავიდეთ, რა არის ეს მოლეკულები? მეოთხე ვნახოთ. აქ არის გადაღება, იქეთ არის ყვითელი, რატო არის? შემდეგი? შემდეგი. შემდეგზე გადავიდეთ, იყოს მე ხუთე. აქეთ არის ხუთი, აქ არის სტადიონი აქ შემოულებული რაღაც ხაზია წითელი შემოულებული აქ ცოტა სხვა მიმართულება შემდეგზე გადავიდეთ მოიაროთ ყველა და მერე დახმარებები მეექვსე ვნახოთ მეექვსე ვნახოთ აქეთ არის ურანი მწვანე აქეთ არის ეს რა არის ხვლიკია ხო კოსმოსი რეპტილი არა კოსმოსი არა შემდეგი შემდეგი და შემდეგი არის მეშვიდე მეშვიდე აი ეს არის Eagles. აკეთ რა ხდება? ბრენდის არის, ჯგუფია. რომელი? აწევა. ვახსოვს ამათ ის სიმღერა, რომელია ყველაზე პოპულარული. ესა ღამურა? პასუხი ღამურა? არა, სიმღერის. ვახსოვს. არა. აა, დახმარება. გადავიდეთ, აქ თუ შემდე რომელი მიყვარს? კი, რომელი კითხვა გავხსნათ? მოდი გავხსნათ პირველი და გავხსნათ პირველივე ასე. კი ბატონო, გავხსნათ. ერიფი? არა. არა, არა, რა აქვს იმას? ტურთან კავშირში თუ რა არის? როგორი? ურძენს რო აქ ტანინი. ტანინი. ასხია ტანინი. ნამდვილად, ასე დარიჩინი იყო ფოტოზე. გასაგებია? რომელი შემდეგი? მერვე ახალია, მერვე ახალია, მერვე ახალია. გავხსნათ. დრო ხوار გავაჩეროთ. გავაჩეროთ დრო. აქ გვაქვს ესე იგი სტადიონი, აქ გვაქვს ოპერა, თეატრი. თეატრი, პასუხია თეატრი. პასუხია თეატრი და სტადიონი. თეატრი და სტადიონი. მაყურებელი არა. არა მარტო. მაყურებელის მართალი. წარმოდგენა. პასუხია სპექტაკლი არა. სტადიონი. საფეხბურთო სტადიონია, სტადიონი. რა შეიძლება ერთი და იგივე. კი ვარი, მაყურებელი, ტაში. თვითონ მოედანზე? თვითონ მოედანზე თამაში. პასუხია თამაში. ნამდვილად. რაფაც უნდა გავიაროთ ახლა 25 წამში რომელი? მოდი იყოს მესამე. მესამე, გავხსნათ პირველი ასოგერა, გავხსნათ პირველი ასოგერა. პირველი ასოგერა კოსმოსი, პასუხია კოსმოსი. არა, პასუხია კლასტერი. პასუხია კლასტერი. ნამდვილად, გადავიდეთ შემდეგზე რომელი? რომელი გავხსნათ მეოთხე? მეოთხე გავხსნათ. გავხსნათ პირველი ასოგერა. გავხსნათ პირველი ასოგერა. ტორო, ტორ. აბა!
აი რამდენი გითხრათ ერთი აი ხედავ ხედავ ჩემ თვალს აი ეს დაგვაკლდა აი აი ეს ცნობილი რუბრიკა ვნახოთ აა ვარ შემიძლია რუბრიკა Welcome to the hotel Hotel California აი მე ბატონო და ანუ სასტუმრო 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 და ამათი ყველა ცნობილი სიმღერა აი აქ ვერ მაგრამ არის პორტული რა არის ბევრი მოედნები რო არის ერთად კომპლექსი კომპლექსი და ინკოსოც კომპლექსია და ეს არის გამოხატული ეს შეკითხვა ეს იყო თული აი აქ როგორი რუკა ოპოგრაფია ოპოგრაფია აუ ეს აუ აუ ამას გამოვიცნობით და ეს ურანი და აქაც კიდე ხვლიკი წვანე ფერი აქეთ ნახოთ პასუხი ტრიტონი, ეს ტრიტონი ყო. იმ ერთი კითხვის პასუხი ნამდვილად შეიძლება და ძალიან ცოტა დაგვაკლდა. ალბათ ერთი 3 წამი. 3 წამი დაგვაკლდა იქამდე რომ წარმატებით დაგონთავრებინა. მესამე რაუნდიც, მაგრამ ჩემი კომპლიმენტები თქვენ, იმიტომ რომ ძალიან კარგად ითამაშეთ აშკარად. აი და ცოტა დაგვაკლდა რომ ფაქტიურად არ ითვლება. არაუშავს. მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის რომ იყავით ჩვენთან სტუმრად. ესე კარგად ითამაშეთ. მადლობა დიდი. მადლობა თქვენ. და უნდა დაგემშვიდობოთ. გასვიზავთ. გემშვიდობები თქვენ, თუმცა არ ვემშვიდობები ჩვენს მაყურებელს და სულ ცოტა ხანში ჩვენ ერთად ნახავთ. ვინ იქნება დღევანდელი ჩვენი თამაშის მომდევნო მონაწილე.